თავდაცვის სამინისტროს წითელი დაზარალებულებისთვის თელავში საველე ჰოსპიტალი გახსნა. ჰოსპიტალში დაზარალებულ მოსახლეობას სამედიცინო დახმარება სამხედრო ჰოსპიტლის სამედიცინო პერსონალი უფასოდ დაუწევს. თავდაცვის სამინისტრო სალიკვიდაციო სამუშაოებშიც მონაწილეობს. ადრილზე მუშაობენ საქართველოს შეერაღებული ძალების რეზერვისტები და საინჟინრო ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები. თავდაცვის მინისტრის დიმიტრი შაშტინის განცხადებით, ჯარი კახეთში სალიკვიდაციო სამუშაოების დასრულებამდე დარჩება. Დავშალეთ უკვე მობილური ჰოსპიტალები, აქვე არის მობილიზებული სპეციალური სამედიცინო ბრიგადები თავდაცვის სამინისტროს იმისათვის, რომ თუ ვინმეს დასჭირდება ღმერთმა არფას, მაგრამ დასჭირდება სამედიცინო დახმარება, ჩვენ მზად ვართ უფასოდ ყველა ადამიანს დავეხმაროთ.